საპირატორში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური. დღის მთავარ სიახლეებს ლიკა ტურიაშვილი გაგაცნებთ. Რუსთავის საკრებულო ბიუროს რიგით მე-19 სხდომა გამართა. დეპუტატებმა სულ 9 საკითხზე იმსჯელეს, რომლებიც საკრებულოზე განსახილველად იქნება წარდგენილი. დღევანდელ სხდომაზე სხვა საკითხებთან ერთად მოქალაქეთა ინდივიდუალური სამედიცინო დახმარების პროგრამაც განიხილეს. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელს აღნიშნული პროგრამისთვის 500,000 ლარია გამოყოფილი. აღნიშნული თანხით რუსთავში რეგისტრირებული ონკოლოგიური და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მქონე ადამიანების გეგმიური ქირურგიული ოპერაციები და გამოკვლევები დაფინანსდება. განხილული იქნა 9 საკითხი, მათ შორის იმ მოქალაქეებს, რომლებსაც სარეიტინგო ქულა 57,000 ჰქონდა და აქეთ გაიზარდა სარეიტინგო ქულა 70,000-მდე, დაუფინანსდებათ გამოკვლევები, ამბულატორული გამოკვლევები 500 ლარის ფარგლებში. მოქმედი პროგრამით რუსთავში რეგისტრირებული მოქალაქეებს, სოციალურ დაუცველებს და მათ, ვისაც ვისაც ვერ წარმოადგენს შესაბამის ტერიტორიულ ორგანოდან დაწერა აქტს, რა მოქალაქე იყოფა მძიმე სოციალურ ეკონომიკურ პირობებში, უფინანსდებათ მხოლოდ ონკოლოგიური და კარდიოლოგიური მომსახურებები. ხოლო უკვე ცვლილების შემდეგ მოქალაქეებს, რომელთა საერთო ქულაც არის 0-დან 70,000-მდე, დაუფინანსდებათ წინასწარი ამბულატორული მომსახურება, ანუ გამოკვლევები 500 ლარის ფარგლებში, არ უმეტეს 500 ლარისა. და ასევე ყველა გეგმიური ქირურგიული ოპერაცია არ უმეტეს 2000 ლარის ფარგლებში დაუფინანსდებათ რუსთავში რეგისტრირებულ მოქალაქეებს. დღესვე საკრებულოს ბიუროს ხდომაზე თვითმმართველობის უფლებამოსილებას მიკუთვნებული ადმინისტრაციული სამართალ დარღვევათა საჯარიმო ქვითრისა და ოქმის ფორმები განიხილეს. უახლოეს მომავალში იმ ფერმერების დაჯარიმების ფორმა შეიცვლება, რომლებიც მსხვილფეხა პირუტყვს ქალაქში საძოვრად გაუშვებენ. სამართალ დარღვევის შემთხვევაში ფერმერს საჯარიმო ქვითარი ადგილზე გამოეწერება. შეგახსენებთ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მსხვილფეხა პირუტყვი ქალაქის ტერიტორიაზე ქუჩაში ან გამწვანების ზოლზე გადაადგილდება, მეპატრონე 20 ლარით ჯარიმდება, ხოლო პირუტყვის სკვერებსა და პარკებში დაფიქსირებისას სანქცია 50 ლარს შეადგენს. ადმინისტრაციული სამართალდამცავი ოქმის საჯარიმო ქვითრის ფორმა ითვალისწინებს ასეთი სამართალ დარღვევების უკვე ადგილზე დაჯარიმებას და შესაბამისად ამ საჯარიმო ჯარიმით განსაზღვრული შესაბამისი თანხის პირდაპირ საბაკო დაწესებულებაში გადახდას. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ ასურეთში გერმანელი დეპუტატი კრისტოფ ბერგნერი იმყოფებოდა. ბუნდესტაგის წევრს მასპინძლობა ქვემო ქართლის გუბერნატორმა პატა ხიზანაშვილმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გაუწიეს. დეტალები ნინო ბერიძის სიუჟეტში. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ ასურეთში გერმანელი სტუმრის ვიზიტი ძველი გერმანელი კოლონისტების სასაფლაოს მონახულებით დაიწყო. კრისტოფ ბერგნერმა სხვა სტუმრებთან ერთად კოლონისტების საფლავი გვირგვინით შეამკო და მათ ხსოვნას პატივი მიაგო. მოგვიანებით სტუმრებმა სოფელი ასურეთი დაათვალიერეს. იმყოფებოდნენ ძველ მარანში, რომელიც გერმანელების მიერ აშენდა. სტუმრებმა ასევე ძველი ევანგელისტურ ლუთერანული ეკლესიაც მოინახულეს. ვიზიტის დასრულების შემდეგ ქვემო ქართლის გუბერნატორმა და გერმანელმა სტუმრებმა ქართულ-გერმანული ურთიერთობის განვითარებაზე ისაუბრეს. გერმანია ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი ქვეყანაა. ყოველთვის გძნობთ მის მხარდაჭერას და ყველაფერი ის, რაც დაკავშირებულია ჩვენ ქვეყნების მეგობრობასთან, ყველაფერი, რაც უფრო აძლიერებს ამ მეგობრობას, ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ, რომ გარდა იმისა, რომ ეს ძალიან ისეთი კარგი სიტუაცია დღეს აქ და ასურეთში იწყება ასეთი მეგობრობის საფუძვლის ჩაყრა, ძალიან ისეთი საინტერესო გეგმები გვაქვს გერმანიასთან ურთიერთობების, ასე რომ საქართველოსი და გერმანიის ურთიერთობებს კიდევ უფრო გავამყარებთ და ქვემო ქართლი ჩაუყრის ამას საფუძველს. სოფელ ასურეთის განვითარების გეგმის შემუშავებაზე მუნიციპალიტეტი აქტიურად მუშაობს. ასურეთი უახლოეს მომავალში გერმანული სოფლის ძველ იერსახეს დაებრუნებს და ეს იქნება ადგილი, რომელიც ერთ-ერთ ტურისტულ ზონად იქცევა. თეთრიწყაროს განვითარების ფონდი სოფელ ასურეთში ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას, გერმანული საკულტო და კულტურის ობიექტების აღდგენას და გერმანელ კოლონისტთა მუზეუმის დაარსებას გეგმავს. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები. ძალიან კარგი შთაბეჭდილებები მაქვს ამ ისტორიული სოფლის ნახვის შემდეგ. როგორც ვიცი, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, რომ ამ ტერიტორიას ძველი გერმანული სოფლის იერსახე დაუბრუნდეს. ასურეთში იგეგმება მასშტაბური პროექტი, რადგან ჩვენი და ქართველი ხალხის მეგობრობის ისტორიული დრო დავაბრუნოთ და ეს ადგილი გახდეს ტურისტული ზონა, სადაც უამრავი ადამიანი ჩამოვა და ნახავს გერმანელი კოლონისტების მიერ მრავალი წლის წინ აშენებული სოფლის ძველ იერსახეს. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს ქართულ-გერმანულ
ორგანულ ურთიერთობებს. სოფლის რეაბილიტაციის პირველი ეტაპის დასრულება საქართველოში გერმანელი კოლონისტების ჩამოსახლების 200 წლის საიუბილეოდ 2017 წლისთვის იგეგმება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთან ერთად სკოლის მოსწავლეებისთვის მასშტაბურ პროექტს იწყებს სახელწოდებით ექსკურსია თეატრებში. პროექტის მიზანი მოსწავლეების თეატრალური ხელოვნებით დაინტერესებაა. მოსწავლეებს საშუალება ექნებათ ესტუმრონ სასურველ თეატრს და ათვალიერონ სცენა, საგრიმიორო და კულისები. შეხვდნენ მსახიობებს და რეჟისორებს, მათ ასევე შესაძლებლობა მიეცემათ გაეცნონ თეატრის არქივს და ისტორიას. სპექტაკლებზე დასწრების ბილეთების შეძენისას კი 50%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ. აღნიშნულ პროექტში მოსწავლეებს საშუალება ექნებათ მოინახულონ მათთვის სასურველი თეატრები, შეარჩიონის, გაეცნონ მათ ისტორიას, არქივს, ნახონ სცენა, შეხვდნენ რეჟისორებს, შეხვდნენ მსახიობებს და სასურველ სპექტაკლზე დასწრებისათვის მიიღონ 50%-იანი ფასდაკლება. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების თანახმად სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ცხოველური წარმოშობის პროდუქტების კონტროლზე ახალი რეგულაციები იმოქმედებს. კოდექსის თანახმად იმ ბიზნეს ოპერატორებს, რომლებიც აღნიშნული საქმიანობით არიან დაკავებული, ახალ სტანდარტებზე გადასვლა გარკვეულ დროში მოუწევთ. თემაზე ვრცლად მარიამ სოლოღაშვილის სიუჟეტში. სურსათის კოდექსში განხორციელებული ცვლილებები, რომელიც 2015 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში, დღეს ქვემო ქართლში მოღვაწე მეწარმეებს, სააგენტოს ხელმძღვანელმა და არასამთავრობო ორგანიზაცია მერსი კორფსის წარმომადგენლებმა გააცნეს. ახალი რეგულაციები, რომელიც სრულად გამორიცხავს ბაზარზე უხალისხო და მავნე პროდუქტის მოხვედრას, იმ ბიზნესმენების საქმიანობას ეხება, რომლებიც ცხოველური წარმოშობის პროდუქტის სარეალიზაციო წარმოებას ეწევიან. ქვეყანაში შემოდის ახალი რეგულირებები, რომელიც წლების განმავლობაში უნდა მოხდეს მისი მიღება და შემდგომში იმპლემენტაცია, და ეს ძალიან მაღალ დონეზე აისახება როგორც ჩვენ მომხმარებლებზე, მათ ჯანმრთელობაზე, მათ ინტერესებზე, ასევე ქართული სასურსათო პროდუქციის საექსპორტო პოტენციალის გაზრდაზე. ანუ ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე ვდგევართ. ცვლილებებთან დაკავშირებით ბიზნესმენთა ინფორმირება შემდგომში საჯარიმო სანქციების პრევენციისთვის ხორციელდება. აღნიშნული რეგულაციების დასანერგად ფერმერებს გარკვეული ვადა ეძლევათ. გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში კი მათზე საჯარიმო სანქციები ამოქმედდება. 6 თვის ვადა ეძლევათ მათ ამ სისტემის დანერგვისთვის, ხოლო შემდეგ უკვე დაიწყება კანონის აღსრულება, ანუ მათი შემოწმება და სავარაუდოდ თუ არ ექნებათ დაჯარიმება. ადგილობრივი მეწარმეების განმარტებით კანონში შეტანილი ცვლილებები მისაღებია, თუმცა მის დასანერგად არსებული ვადები შესაძლოა არასაკმარისი აღმოჩნდეს. მისაღები რამდენად არის, ამას თვითონ დრო გვიჩვენებს. და ეს საქმიანობა, რომელ საქმესაც ეწევი, რამდენად ჩაეტევი ამ დროში. ახალი რეგულაციების ამოქმედების შედეგად შიდა და საექსპორტო ბაზარზე ჯანმრთელობისთვის საზიანო პროდუქტის მოხვედრა მაქსიმალურად შემცირდება. ახალი რეგულაციების ამოქმედებისთანავე ექსპერტები ფერმერებს კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებების განხორციელებას ურჩევენ. და დღის სხვა სიახლეები. გარდაბნის მუნიციპალიტეტის წარმატებულ კურსდამთავრებულებს ოქროსა და ვერცხლის მედლები გადაეცათ. მუნიციპალიტეტში დღეს სულ 16 მოსწავლე დაჯილდოვდა, მათგან 9 ოქროს, ხოლო 7 ვერცხლის მედალოსანი გახდა. წარჩინებულ მოსწავლეებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო უკვე რამდენიმე წელი აჯილდოვებს. პროექტის მიზანი მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლება, ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით გათვალისწინებული საგნების სწავლების ხელშეწყობა, მოსწავლეთა აკადემიური მოსწრების წახალისება და წარჩინებული მოსწავლეების წარმოჩენა. მედლების გადაცემის ცერემონიალს დღეს გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატი, საკრებულოს თავმჯდომარე და მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩემთვის, როგორც რაიონის მაჟორიტარ დეპუტატისთვის, ეს არის ყველაზე დიდად საციხარულო და წარმატებული დღე. მე მივდივარ აქედან ამაღლებული, იმიტომ რომ 16 მედალოსანია, 16 ბავშვი არის სტუდენტი, 16 ბავშვს აქვს გრანტი მოპოვებული და ეს ჩვენ რაიონისთვის არის ძალიან დიდი არა, მაგრამ კაი წარმატება. მაგრამ მომავალში ვფიქრობ, რომ უფრო მეტი იქნება. სტიმულია და მიზან დასახულები ხდებიან, ალბათ თვითონ მედალს ამხელას ჯილდოა უფლისაგან, რომ ალბათ მაგალითი სხვებისთვის, რომ ციგნიერები იყვნენ და მომავალში წარმატებულები იყვნენ. მინდა რომ უსურო მომავალთაობას, რომ მიიღწიოთ ყველანაირი მიზნისთვის და ეს ერთ-ერთი ჩემი მიზნის თვალსაჩინო მაგალითია. ქრონიკა პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად ბრუნდება ქრონიკის შეკითხვებს. ქალაქ რუსთავის მერი დავით ჯიქია პასუხობს. მოგესალმებით ბატონო დავით, პირველ რიგში მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მეც ასევე მადლობას გიხდით მოწვევისთვის.
Patan David, 2015 წელი აქტიური ინფრასტრუქტურული სამუშაოების დაიწყო. Წლემდელ ბიუჯეტში რა პროექტებზე ძირითადად ყურადღება გამახვილებული და ზოგადად როგორ ხდება ქალაქის მთავრობის მხრიდან პრიორიტეტების განსაზღვრა? Ანუ წლევანდელი ბიუჯეტი რაც ჩვენ ქონდა, ანუ ზოგადად თუ ბიუჯეტზე გადავხედავთ, ორ ნაწილად იყოფა. ერთი ნაწილი ეს არის, რომელიც ადგილობრივი შემოსავლით ხორციელდება, მეორე ნაწილი, რომელიც მოდის მიზნობრივი ტრანსფერი, ანუ ეს არის რეგიონული განვითარების სამინისტროს წამოსული თანხები. ჯერჯერობით რეგიონული განვითარების წამოსული თანხები, ანუ არ გვაქვს ჩვენ ჩარიცხული არ არის. ანუ დღევანდელი სიტუაციით ეს არის თანხები, რომელიც მობილიზებული იქნა შარშანდელი ჩატარებული ტენდერების ეკონომიებიდან. ეს არის დაახლოებით 1 მილიონი ლარი, ამას დამატებული მოგეხსენებათ ალბათ ოქტომბრის თვეში იყო სტიქია დამსტიქის საფუძველზე დაზიანდა გარკვეული რაოდენობის კორპუსები და ამ კორპუსების გადახურვაზე მიდის სამუშაო. ანუ ჩვენ თუ ავიღებთ ხა დღევანდელ სიტუაციას, სადღაც 2.3 მილიონის ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს ამ ეტაპზე, ეს არის შარშანდელი ნაშთით გადმოყოლილი პროექტები, ანუ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ რეგიონული განვითარების სამინისტროდან ცენტრალური ბიუჯეტიდან დარჩენილი თანხები ადგილს დაგვეტოვებინა და უკან არ დაგვიბრუნებინა და მადლობას უხდის სამინისტროებს ამის გამო, ან ფაქტიურად ჩვენ არც ერთი თეთრი უკან არ დავაბრუნეთ შარშანდელი თანხების, ყოველი თითოეული თანხის მობილიზება მოხდა წლევანდელ ბიუჯეტში და ეს ერთად არის გადახურების თემა სტიქიდან გამომდინარე, რომელიც მიდის თბილისის მიმდებარე ტერიტორიებზე, ქუჩებზე, გარდა ამისაც ველოსთავში შევედით უკვე და ასევე კომპლექსურად გადავწყვიტეთ, გაგვეკეთებინა ასფალტის საფარის რეაბილიტაცია, ანუ ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ ასეთი, რომ არ მოხდებოდა გზების რეაბილიტაცია მხოლოდ გარკვეულ მონაკვეთებზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ თუ კეთდება გზები, მიმდინარეობს მთლიანი კვარტალი, ანუ უბანი იღება მთლიანად, მთლიანი უბნის რეაბილიტაცია მიმდინარეობს თავის სახურავით, თავისი ასფალტის საფარით და ამავდროულად მაქსიმალურად გვეხმარება რუსთავის წყალიც, რომელიც წიმსრებად დაზიანებულ მილებს, რომელიც წლების განმავლობაში არ გამოცვლილა ჩვენ თხოვნა გაითვალისწინა და ფაქტურად ის ამ მილებს აწესრიგებს და ამის შემდგომ უკვე ჩვენ ვახორციელებთ ასფალტის საფარის რეაბილიტაციას. დიახ, ბატონო დავით, უფრო კონკრეტულად რაც შეეხება გზების რეაბილიტაციო სამუშაოებს, რა თანხები დაიხარჯება გზის მოწესრიგებაზე და მთლიანობაში რა მასშტაბის სამუშაოებს მოიცავს? ანუ გეტყვით, როგორც აღვნიშნეთ, დაახლოებით ამ ეტაპზე გზების საფარზე იხარჯება შარშანდელი გადმოყოლილი თანხა, ეს არის სადღაც დაახლოებით 9 მილიონ ლარამდე. ამას დამატებული, რომელიც სადაც თქვა მიმდინარეობს თბილისის ქუჩაზე, თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე, ქუჩის ტერიტორიაზე სამუშაოები მიმდინარეობს. ამას დამატებული, წლევანდელ ბიუჯეტში ჩვენ გაწერილი გვაქვს დაახლოებით შიდა კვარტლების რეაბილიტაცია, მათ შორის უკვე ვასრულებთ, ანუ ზოგადად თუ ავიღებთ რუსთავის ხიდს, მარცხენა სანაპირო და მარჯვენა სანაპირო არის, ანუ ახალ რუსთავის ტერიტორიას მთლიანად თვითვისებთ და ამის შემდგომ უკვე იწყება პარალელურში ძველი რუსთავის რეაბილიტაციაც, მათ შორის შიდა ეზოებში შევდივართ, ანუ პრობლემა ის არის, რომ ძველ რუსთავში ფაქტიურად გზები რეაბილიტაცია განხორციელებული საერთოდ არ არის. შარშან რაც მოახერხეთ, ეს იყო ცენტრალური დიდი ქუჩების რეაბილიტაცია, ამაც საკმაოდ დიდი რესურსი წაიღო და წლევანდელი წელს დათმობილი იქნება უკვე შიდა ეზოების რეაბილიტაციაზე. ანუ ფაქტურად ჩვენ შევეცდებით წლევანდელ წელს დაახლოებით 30%-ამდე მაინც შიდა გზების ავითვისოთ. ეს დამოკიდებულია ზოგადად, თუ სადღაც სავარაუდოდ 5 მილიონამდე იქნება შიდა გზების რეაბილიტაცია, დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ვიმუშავებთ ჩვენ ამ შემთხვევაში თანხებთან მიმართებაში. ჩვენ წარდგენილი გვაქვს 9.5 მილიონის ტრანსფერზე სამინისტროში. ნუ შეიძლება კიდე გვაქვს კომუნიკაციები სამინისტროსთან და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად, ანუ სურვილი ჩვენი ერთია, მაგრამ მეორე არ ამდენს და ამტკიცებს სამინისტრო, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ 80%-ით თანხა წამოვიღოთ და ამის გამო თქვა არც მერია და არც აკრებლო, ძალისხმევას არ დაიშურებს რომ ნებისმიერი თანხა რაც იქნება მიახლოებით რუსთავთან ასოცირებული სუნთლიანად წამოვიღოთ და მაქსიმალურად თავითვისოთ. დიახ, ბატონო დავით, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება კორპუსების დაზიანებული სახურავების შეცვლა და ამორტიზებული ბინების გამაგრებაა, რომელსაც თქვენ პირადად ადევნებთ თვალყურს. ამ კუთხით რა ვითარებაა დღესდღეობით ქალაქში? ამ კუთხით, ანუ წეხანაც აღნიშნეთ და იგივეს გავიმეორებ, რომ ფაქტიურად ძველ რუსთავში საკმაოდ სერიოზული პრობლემა გვაქვს. იცით ალბათ ქალაქის განვითარება ზოგადად და განაშენიანება დაიწყო ძველი რუსთავიდან, რომელიც სადაც კორპუსები უკვე 60-65 წელს ითვლის. აქ ფაქტიურად გამაგრებით სამუშაოები არ ჩატარებულა არასდროს, იმიტომ რომ თავის დროზე არ საჭიროებდა და ბოლო 20 წლის განმავლობაში ამის რესურსი ალბათ ვერ გამოიძებნა. ფაქტიურად ხა ჩვენ გვაქვს 5 კორპუსი, რომელიც არის საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, ერთ-ერთს გამოუყოფ ეს არის ჭყონდელ დასახლებაში, სადაც კატასტროფული მდგომარეობაა და ჩვენ უკვე მაქსიმალურად ვმუშაობთ იმ საკითხზე, რომ აქ უკვე დროის პრობლემაც არის.
არის და ალბათ უახლოეს პერიოდში შევეცდებით საკრებულოზე შევდეთ გადაუდებელი აუცილებლობიდან გამომდინარე განვახორციელოთ ეს პროექტი. გარდა ამისა, ანუ არის საკმაოდ დიდი ბევრი კორპუსები, რომლებიც დაზიანებულია. შარშან, კარგი ის არის, რომ მოახერხეთ და მე ვფიქრობ, რომ არც ერთ რაიონს და მუნიციპალიტეტს ეს არ განუხორციელებია. დაახლოებით MGF-ის ფორმატთან, ანუ განვითარების ფონდიდან წამოვიღეთ 9 მილიონი ლარი და ყაზბეგის პირველი, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი წარმატებაა, იმიტომ რომ 9 წლის განმავლობაში ეს კორპუსი საკმაოდ პრობლემატური იყო. განხორციელდა მისი პროექტის შენობის რეაბილიტაცია და ფაქტობრივად ბოლო ნიუანსები რჩება და კორპუსი უკვე სრულ მდგრადი იქნება და მე შეიძლება თამამად ვთქვა, რომ ეს კორპუსი ძალიან ბევრ კორპუს აჯობებს თავისი მდგრადობით და ხანგრძლივობით. დიახ, ბატონ დავით, რაც შეეხება საბავშვო მოედნების მოწყობას ქალაქში, უკვე განსაზღვრულია თუ არა ადგილები, სადაც დამონტაჟების პროცესი იგეგმება? გეტყვით, ჩვენ შარშან დაახლოებით 60-მდე ერთეული შევიძინეთ ეს ბავშთა მოედნების კომპლექტები. ეს არის დაახლოებით 120 კვადრატზე მაგდება ეს კომპლექსი. შარშან, იმ არჩევნების პერიოდამდე მოხერხდა მხოლოდ 13 ერთეულის დამონტაჟება. ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვთქვით, რომ კანონი დავითვალოთ, ამ შემთხვევაში უკვე იყო წინასაარჩევნო პერიოდი და კანონთან გაგზავნილიყო მსგავსი ღონისძიების განხორციელება, რომ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩაგუთვლებოდა. აქედან გამომდინარე, ეს 57 კომპლექტი დასაწყობებული ჰქონდა, წელს 850 და 10000 ლარი ჭირდება, ანუ ამ 57 ერთეულის დამონტაჟ და სამინისტროში უკვე თანხები გადაგზავნილი გვაქვს, მონაცემები გადაგზავნილი გვაქვს და პირველი პრიორიტეტი, ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ეს ბავშვთა მოედნები. განსაზღვრულია უკვე ეს 57 მოედანი. შარშან, ჩვენ ქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა, ანუ აქცენტი იყო აღებული შემდეგნაირად: მოსახლეობასთან მაქსიმალური კონტაქტის შემდგომ გებულობდით, სად რა პრობლემები იყო, ამას დამატებული, ანუ ეს იყო ერთი ანალიზი და ამას დამატებული შიდა განცხადები, ანუ შემოსული განცხადები და რაც უფრო, ანუ მასიური იყო და კოლექტიური იყო განცხადები, ამ შემთხვევაში პრიორიტეტები უფრო მიენიჭებოდა, მაგრამ გათანაბრების პრინციპი მაინც დავიცავით და 10 მუნიციპალიტეტი იყო მაშინ, ახლა 10 წარმომადგენელი ყავს მერს და თანაბრად ნაწილდება 10-ვე წარმომადგენელზე, ანუ მოედნები განლაგდება თანაბრად ქალაქში. ეს არის პირველი ეტაპი. ამის შემდგომ ჩვენ დავაკურდებით ზოგადად ბავშვებისთვის სამწუხაროდ არ არის ესე ფუფუნების საგანები, არ გვაქვს სამწუხაროდ, ანუ არ არის ბავშვთა მოედნები საერთოდ და ანუ შემდგომ დავაკურდებით თუ საჭიროება გამოჩდება ავტომატურ რეჟიმში მომავალწესაც ანალოგიურად გავაგზავნებთ მუშაობას. ნუ გარდა ამისა არის საფეხბურთო მოედნებზე საუბარი. ჩვენ საფეხბურთო მოედნებს არ შეეხება, ანუ ფაქტიურად კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, ანუ ბავშვ მოედნები არ არსებობს, ანუ საკმაოდ ცუდ მდგომარეობაშია და ფიქრობთ, ალბათ წლის პირველ ნახევარში გამოიკვეთება უკვე არსებული ეკონომიები და ამ ეკონომიების ფარგლებში მაქსიმალურად შევეცდებით თითეული თანხა. ისე ავითვისოთ, რომ ეს პრიორიტეტიც რამე ფორმით დავძლოთ, თუნდაც სიმბოლურად ერთ ოლქში, ერთ უბანში, ანუ ერთ ზონაში, ანუ 10 მუნიციპალიტეტის ტიარსებს, ანუ წარმომადგენელი ასებს და თითოში თითო მაინც გავაკეთოთ. ანუ ის, რომ თქვა, ადამიანს კონდეს საშუალება სადმე მივიდეს და თუ ის ფეხბურთით თუ კალათბურთით თამაშოს. რადგან მოედნის თემას შევეხეთ, აქვე კითხავთ, რაც შეეხება ფეხბურთის აკადემიის მშენებლობას, როდესთვის იგეგმება პროცესის დასრულება და ზოგადად სპორტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით რუსთავში რა გეგმები გაქვთ? ანუ გეტყვით, სხვათაშორის მე თამამად შეიძლება ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი. ცოტა კურიოზული ისტორიაც გააჩნდა ამ ობიექტის ზოგადად მოპოვებას, იმიტომ რომ სრულიად შემთხვევით გავარკვიეთ, აი საკმაოდ შემთხვევით საუბარში, სადღაც გამოიკვეთა, რომ ფედერაცია გეგმავდა ობიექტის აშენებას ან თბილისში, ან ცხეთაში, ან იყო საუბარი გორთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში რუსთავი საერთოდ არ განიხილებოდა. უბრალოდ მე მომიწია შეხვედრა ფედერაციის პრეზიდენტთან და მაშინ ეს საკითხი დავსვი, მას რაღაც გარკვეული წინააღმდეგობები ჰქონდა წებთან დაკავშირებით და ჩვენ ერთ-ერთი რაც მოახერხეთ, შევთავაზეთ, რომ თუ ის რუსთავში განახორციელებდა ამ პროექტს, მიწა, რომელიც თქვა რუსთავშია დამაგრებული, ეს მიწა მათ გადაეცემოდათ უფასოდ. ამას ჭირდება მთავრობის განკარგულება. ზოგადად მიწა იყო ეკონომიკის სამინისტროს საკუთრება, უფრო ქალაქში არსებული მიწა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რაღაც გარკვეული პერიოდი მოგვიწია ამ თემებზე აქტიური მუშაობა და ახალი წლების შემდგომ პერიოდში მთავრობაზე, პირველი მთავრობაზე ეს მიწა მათ საკუთრებაში გადაეცათ. ფაქტიურად მათ მუშაობა, როგორც კი მთავრობაზე სიტუაცია გავიდა, ანუ ფაქტიურად მომენტში მიწის სამუშაოები დაწყებული ჰქონდა და მეგეთ
გასაკითხვით, რომ ვარაუდი გვაქვს ჩვენ სადღაც ზაფხულისკენ, ანუ ფედერაცია როგორც აცხადებს, ზაფხულისკენ ეს კომპლექსი, რომელიც სადღაც დაახლოებით 8-დან 10 მილიონ ლარამდე იხარჯება და ეს არის ამასთან ანალოგი კავკასიაში არ არსებობს და მე როგორც ვიცი აღმოსავლეთ ევროპაში თუ რაღაც 2-3 ცალია და ჩათვალეთ რომ რუსთავში ეს მეოთხე ერთეული იქნება, სადღაც არის დაახლოებით 6 მოედანი განთავსებული, 100-120 ბავშვი, წარმატებულ ბავშვი არის საცხორისი, მათ შორის ანუ შეიძლება საქართველოს მასშტაბით არა მარტო რუსთაველები მოიწვიონეს წარმატებული ბავშვები, იქვე მოხდეს მათი შენახვა, არის საკმაოდ ბევრი ნიჭიერი ადამიანი ბავშვი, რომელსაც არ აქვს საშუალება ფიზიკურად თქვა ის რომ თანხები გადაიხადოს და სრულად უზრუნველყოფს ამ შემთხვევაში ფედერაცია, ამას დაბადებული ჩვენ როცა საუბრობთ ამ თემებზე ფედერაციას ჩვენ თხოვეთ მიმართეთ რომ კარგი იქნებოდა თუ გაითვალისწინებდა რაღაც კომპონენტებს და ფედერაცია დაგვთანხმდა და პარალიზმში ფეხბურთის მოედნებთან ერთად უკვე განსაზრული არის ჩოგბურთის 4 მოედანი, მათ შორის 2 ღია 2 დახურული და ამას დამატებული საცურავა 20 დახურული. ან ფაქტობრივად ეს გამოდის კომპლექსი ჩვენ ყავს რუსთავში რამოდენიმე ცნობილი და წარმატებული ჩოგბურთელი, რომელსაც სამწუხაროდ არ აქვს იმის სახსრები, რომ იცით ჩოგბურთის მოედნები საკმაოდ ფასიანია და საკმაოდ ძვირფასია, საუბარი დიდთანხებზეა საუბარი. ამ შემთხვევაში ჩვენ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ფედერაცია მსგავს თქვა ბავშვთან მიმართებაში გამონაკლებს გააკეთებს და ანუ შეეცდება მინიმალურ ფასთან თითქმის უფასოდ მათი მომზადება, ანუ კორტებში შეშვება განახორციელოს. დიახ, ბატონო დავით, როგორც ჩვენთვის ცნობილია, სიახლეები ასევე სოციალური პროგრამების მიმართულებითაც. რა სახის დახმარებებზე გამახვილდება ყურადღება მიმდინარე წელს? ანუ ზოგადად იცით ალბათ რომ სოციალური პროგრამები ყველაზე მასიური არის, ანუ ზოგადად არა მარტო რუსთავის საქართველოს მასშტაბითაც ჯანდაცვის სამინისტრომ დამატებით რაც შარშან პროგრამები იყო დაამატა დაახლოებით 2-3 საკმაოდ სერიოზული პროგრამა, მათ შორის ცე ჰეპატიტთან დაკავშირებით ეს პროგრამა ფაქტურად სოფლიოში თითოეულ ქვეყანას აქვს, თუ არსებობს საფრანგეთს აქვს და საკმაოდ ძვირადღირებული პრეპარატები შემოაქვს და ამით ფაქტურად ჩვენ შარშან ქონდა პრობლემები, თქვა იყო ადამიანების კატეგორია, ვისაც ან ქონდა ცე ჰეპატიტი და დახმარებას ვერ ვაძლევთ, იმიტომ რომ ერთი თქვა კურსი ჩატარება სადაც 35-40 ათასი ლარი ჯდება და ფიზიკურად ამის საშუალება ქალაქს აღარ ქონდა, წელს უკვე ფაქტურად სამინისტრო იღებს ამას თავის თავზე. გარდა ამისა ჩვენ უკვე გავაღრმავეთ, ანუ შარშან ქონდა ორი პროგრამა, ეს იყო გულთან დაკავშირებით და იყო ონკოლოგიური პროგრამები, ჩვენ გავაღრმავეთ ანუ ეს პროგრამები და დანარჩენი პროგრამის შემთხვევაში იყო ხოლმე სარეზერვო ფონდით ფინანსდებოდა, რაც შემიძლია არ არის კარგი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეიძლება ა მერმა სუბიექტური გადაწყვეტილება მიიღოს, ანუ ვიც უფრო შეგეცოდება ადამიანურად შეიძლება მას მისცე რაღაც თანხა. ამ შემთხვევაში უკვე კომპეტენტური ჯგუფი ჩაერთვება, ეს არის საკრებულოს წევრებიდან, თქვა ორი ყავს ექიმი, მათ შორის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, თითოეული ადამიანის თქვა ოპერაციის შეიძლება ლიმიტირებულია გარკვეული თანხები, დიდ ნაწილს იხდის სახელმწიფო და ის თანხები რაც რჩება შემთხვევაში 20% ან 25%, რომელიც არ არის სიტყვაზე ძვირი დიდი თანხა, მაგრამ შემთხვევაში ჩვენ მოსახლეობას ამის თანხაც არ აქვს. ამ კუთხით უკვე თვითმართველობა ჩაერთვება და ოღონდ ერთი მომენტი ის იქნება რომ ჩვენ გადავწყვეტეთ ესეთი მიდგომა იმ ხალხს ვისაც ყველაზე მეტად უჭირს, ანუ ამის გამოკვლევები მოხდება და ფორმირება გადასახადების ისე შეფასდება და არა ისე რომ თქვა ნებისმიერი განცხადება როგორ რომელიც შემოა ქალაქში ყველაზე უნდა ითქვას, ხო არის კატეგორია თქვა ჩაშან კონდა ესეთ პრეცედენტი თორსა თქვა ადამიანის შემოდი და განცხადებით რომელიც თქვა შეიძლება ყოველთვიური შემოსავალი იყოს 8-9000 ლარი, ამ შემთხვევაში მე მინდა მოქალაქებსაც მიმართო ის ვინც გაჭირებულია მათ უნდა მიუწეთ საშუალება რომ ელემენტარული მინიმუმი მიუწეთ იმისა რომ ადამიანის ჯანმრთელობა გადავარჩინოთ, ხოლო ვისაც საშუალება აქვს მას შეუძლიათ თავისი სახსრებით რაღაც დონეზე თავი თვითონაც განახორციელოს და თუ რაღაც აკლდება ქალაქის აუცილებლად მიეხმარება, არავის ისე არ დავტოვებთ. ანუ მაქსიმალურად შევეცადეთ ეს დიაპაზონი გაგვეზარდა ზოგადად რომ უფრო მეტ ადამიანებთან მივიდეთ და უფრო მეტად მოქნილი და ეფექტური იყოს მომენტი და ისე არ იყოს სიტყვაზე რომ თქვა 20 ადამიანი დაფინანსდეს 5 ან 4 ათასი ლარი და დანარჩენი მოსახლეობა ისე დარჩეს, ანუ გათანაბრებითი პრინციპი იქნება, მაქსიმალურად შეეცდება ქალაქი რომ რაღაც თანხები გადანაწილდეს საშუალოდ. ანუ გარდა ამისა ძველი პროგრამები რაც იყო ეს პროგრამები დარჩა, ამასთან და გარდა ამისა ჩვენ ქონდა მოსაზრება ზოგადად ეს ასლარიანი წამლებთან დაკავშირებით და იმ ეტაპზე თანხების ზუსტი რაოდენობას ვერ ფლობდით, ანუ ეს ბიუჯეტის ზრდითი დავიწყებდით, აქედან გამომდინარე გარკვეული შეზღუდვები დავაწესეთ იმ ეტაპზე, ანუ აქ იყო საუბარი იმაზე რომ სოციალური დაუცველი აღებულობდა და პენსიონერი ძღებულობდა თანხებს ერთად, ამ ეტაპზე იყო შეჩერებული პენსიონერების სიტუაცია, მაგრამ ანუ დიდი ნაწილი რაღაც ნაწილი უკვე გაიცა სოციალური დაუცველებისთვის და ჩვენ ანუ რეალურად ნახეთ დიახ და უახლოეს პერიოდში ამას დამატებით ვიმსჯელებთ და თითქმის გადაწყვეტილია
რომ სოციალურ სამსახური არ პაცულებებს შეიტანს უახლოეს პერიოდში ამ საკითხთან დაკავშირებით და ის პენსიონერები თქვათ ვისაც თქვათ ეს თანხა ჭირდება დაუცილებლად მიიღებენ უბრალოდ აქაც ფორმირება მოხდება ჩვენ ესეთი დამსხვრევი სიტუაციას შემოვიღებთ სავარაუდოდ ის ადამიანი თქვათ ვისაც არის მომენტი ხა რომ გებულობენ რომ არის ასე არის სამალი უფასო შეიძლება მას შესაძლებლობა ქონდეს მაგრამ მაინც მოდის ანუ რაღაც ფორმირებას გავაკეთებთ ამას უკვე მერია იმუშავებს ამ საკითხზე რომ შეიძლება ვიღაცას ქულა არ ქონდეს არის ადამიანების კატეგორიაში თავმოყარეობა ის მომენტიდან გამომდინარე არ უნდა რომ სოციალურ აგენტოში მივიდეს მაგრამ რეალურად აქვს გარკვეული პრობლემები შეიძლება ქონდეს 155000 ქულა და 5000 ქულის გამო ვერ მიიღოს თქვა დახმარება ამიტომ პენსიონერის რანგში უკვე გადავწყვეტ ჩვენ ფორმირებით როგორ განმოხორციელოთ და სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში ცვლილება შევა და ალბათ ამ პენსიონერების თემასაც დავაბრუნებთ დიახ, ბატონო დავით, გარდა ინფრასტრუქტურული და სოციალური მიმართულებებისა, კიდევ რა პროექტებზე იქნება თანხა გათვალისწინებული მიმდინარე წლის ბიუჯეტში? გეტყვით, ჩვენ ანუ ისევე აქცენტი გვაქვს აღებული რეაბილიტაცია ადგილობრივი შემოსავლებით იქნება, ანუ პარკთან მიმართებაში გვაქვს საკმაოდ ცოტა დამოკიდებულება და ვფიქრობთ, რომ რახან დაწყებული გვაქვს ეს და ორი წლის განმავლობაში ამას აქტიურად ახორციელებთ. აუცილებლად პარკის რეაბილიტაცია უნდა დასრულდეს და უნდა მიეცეს სრულყოფილი სახე თანხის რაღაც ნაწილი პარკის რეაბილიტაციაში წავა. გარდა ამისა, ანუ დიდი ნაწილი იქნება, ეს არის ისევე როგორც ამბობ, გზები, რაც პრობლემატურია ზოგადად ძველ ორთავში, გადახურვების თემა, განსაკუთრებით პრობლემატურია ჭონდილი დასახლება და ჩვენ ქონდა საუბარი მათ მაჟორიტარიც აქტიურად პირდება და ჩვენც ავტომატურად პირდებით რომ აქ გარკვეული პრობლემები არსებობს, გაცილებით უფრო მაღალი პრობლემა და ეს პრობლემები მათ მოიხსნათ. ამიტომ მე ერთს ვიტყვი რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ პირობები ესე ჰაერში არ გავცეთ, მაგრამ თუ გავცეთ აუცილებლად განვახორციელოთ ეს შეპირებები. გარდა ამისა, ჩვენი პირადად ჩემი სურვილი და ამაზე თანხმდებით ერთიანად შემადგენლობა აღმასრულებელი ხელისუფლების ანუ მერიის იმაზე რომ მოხდეს კოსტავას ქუჩის რეაბილიტაცია სამწუხაროდ ანუ ცუდი მომენტი არის რომელ ქალაქშიც არ უნდა მიხვიდე, ყველა ქალაქს აქვს რაღაც ქუჩების რაოდენობა, სადაც შეიძლება თავისუფლად თქვა, რომ რაღაცა ფორმით ქალაქი შენარჩუნებულია. სამწუხაროდ უშთავთან მიმართებაში თუ არ ჩავთვლით მოედანს და მის ოთხ გარშემო კორპუს, რანარჩენი კორპუსების კატასტროფულ მდგომარეობაშია და ჩვენი დიდი სურვილია და მაქსიმალურად ვცდილობთ ფინანსების გადავაწყოთ, რომ კოსტავას ქუჩის რეაბილიტაცია დავიწყოთ. საკმაოდ დიდი და ძვირადღირებული პროექტია, მაგრამ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად შევეცდოთ დორნაწილად მაინც გაიყოს და თქვა 15 წელი და 16 წელი რაღაც თანხები ის გადამისამართეს და ან ფაქტურად შევეცდებით რომ კოსტავას გამზირი ანუ ხიდიდან მერიის შენობამდე რეაბილიტირებული იყოს თავიდან ბოლომდე ანუ ის ფასადები რაც იყო ძველი ჩვენ ამაზე უკვე მუშაობ და ძველი სურათების ამოღება დავიწყეთ ანუ არ იქნება ისე რომ სიტყვაზე დათო ჯიქიას ანუ მოწონს თქვა რაღაცის გაკეთება და ესე უნდა გაკეთდეს ესე არ იქნება აქ იქნება საუბარი იმაზე რომ აუცილებლად შევეკითხებით იმ მშენებლებს თქვა ვინც რაღაც დონეზე მონაწილეობდა თავის დროზე ქალაქის მშენებლობაში გარდა ამისა ჩვენ ყავს ქალაქში რამოდენიმე არაჩვეულებრივი არქიტექტორი რომელიც ახლა ქალაქში აღარ მოღვაწეობს მაგრამ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს მათაც აუცილებლად ვკითხავთ და ანუ გადაწყვეტილება იქნება მიღებული ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე და ზოგადად ისეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული რომ მაქსიმალურად დაცული იქნება ის ძველი ტრადიციული სახე რაც ქონდა ქალაქს და არ იქნება ისე რომ თქვა ეს შენობების ფასადფერები განთავსებული იქნება ისე როგორც სიტყვაზე ან მე მომწუს ან ჩემ ნებისმიერ მოადგილეს ისე როგორ ჭირდება ქალაქს ქალაქის ისტორიას და ზოგადად ჰავას და ნიადაგს იქიდან გამომდინარე დგება ფერი ზოგადად ავტომატურ რეჟიმში ეს შეირჩევა და კომპეტენტური ადამიანები როგორც გადაწყვეტენ ისე განხორციელდება დიახ ბატონო დავით გასულ წელს საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა ქალაქში გამწვანების სამუშაოები შენარჩუნდება თუ არა წელსაც იგივე ტემპი რაც 2014-ში იყო დიახ ჩვენ მე მინდა მეძლევა საშუალება და მინდა აუცილებლად ჩვენ რუსთაველებს მიმართო ჩვენ წელს მაქსიმალურად შევეცადოთ რაც შეიძლება და მეტი ენერგი დაგვერგო, მაგრამ არის ერთი პრობლემაც, მე მგონი თქვენთან, თქვენი ტელევიზიასაც გააშუქდა ეს მომენტი. ხშირ შემთხვევაში ხდება ისე რომ, დიახ, ხშირ შემთხვევაში ხდება ისე რომ ჩვენ რაღაცას ვწვალობთ, რაღაცა ხეების რაოდენობა ერგება და მე თქვა რამოდენიმე ადამიანთან ჯგუფი თუ ადამიანი თქვა ამ ხებს თავიდან ბოლომდე ანადგურებს ეს ქალაქი არ არის მარტო თათო ჯიქიასი ან ხელისუფლების ეს ქალაქი არ თითეული ჩვენთაგანის
მეც და ნებისმიერი ჩემ მერის მომუშავე ადამიანს არ დაქირავებული ამ ქალაქების მიერ და ანუ ჩვენ ვაკეთებთ იმას რომ ქალაქი დაემსგავსოს ქალაქს ანუ კონდეს სიმწვანე ალბათ ვისაც უნახია გადმოუხედია ჯურის მიმდებარე ტერიტორიიდან ნახავს რომ ქალაქი საკმაოდ პრობლემა არის სიმწვანის და მაქსიმალურად ვთვლით რომ ეს პრობლემა რამენაირად შევცვალოთ დღეს დარგული ხე ეს პერსპექტივაში არის 10 წლის შემდეგ და 15 წლის შემდეგ რაღაც გამწვანების ზოლი ან ზონა და მაქსიმალურად ვთვლით რომ ეს ზონები შევინარჩუნოთ და ესეთი მიდგომა გამოიწვევს იმას ფაქტიურად რომ ეს გადახტილი ფული იქნება წყალში ჩაყრილი და ამიტომ ყველა მოქალაქეს ვთხოვ რომ მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ თითოეულ ნერგს და გარდა ამისა არის ხოლმე მომენტები მე სამწუხაროდ ძალიან წდება გული როდესაც რაღაცის რეაბილიტაცია ხდება და ამას მე ვერ ვინარჩუნებთ აი თუნდაც ლეონდის სკვერთან დაკავშირებით შარშან გაკეთდა დასრულდა ეს სკვერი და წელს რო გაიაროთ გული შეგიწუხდება დურნები გადამწვარია ვერაუდივართ ამ მურნების გამოცვლას გარდა ამისა რამოდენიმე მონაკვეთზე იყო თქვა ეს სკამეიკები მოხსნეს და გადააგდეს გადმოაგდეს მიკვის იცით სადღაც დახლობს დიახ ტერიტორიაზე დიახ ინ ანალოგიური სიტუაცია და იძულებული ხდება ქალაქი რომ დამატებით ხარჯი გაიღოს და ეს ხარჯი ისევე ქალაქის რაღაც კომპონენტს აკლდება და ანუ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ალბათ ამ საკითხზე უკვე მუშაობთ რომ ვიდეო კამერების სისტემი წავიდეთ და თქვა ქალაქში დამონტაჟოს რაღაც ვიდეო კამერები და ის ვინც ესეთ ვანდალურ აქტს ჩაიდენს მაშინ პასუხი აქვს ამ აქტზე და ბატონო დავით გამეშვების ბოლოს გასული წლის შეჯამება მინდა გთხოვოთ რომელ პროექტს მიიჩნევთ ყველაზე წარმატებულად 2014 წლის მე ვფიქრობ ესეთ მომენტს მიუხედავად იმისა რომ მასშტაბურობით არ იყო დიდი მასშტაბური მაგრამ ვფიქრობ რომ ყაზბეგის პირველი ანუ ეს კორპუსის რეაბილიტაცია ეს არის უბრალოდ მაჩვენებელი იმისა როგორ შეიძლება ადამიანმა ან ადამიანთა ჯგუფმა მოინდომოს რაღაც ძალიან და ეს განახორციელოს მე პირდაპირ გეტყვით შეუძლებელი იყო იმ ეტაპზე როცა ჩვენ ამ თემაზე დაიწყეთ მუშაობა ამ თანხების შოუნამ ეს სადღაც 9.5 მილიონი ცოტა მეტი იყო მაგრამ ანუ დაუღალავი თქვა იქ სიარულით ამ თემაში მაქსიმალურად იყო ჩართული მაჟორიტარიც მერის მაქსიმალურად ვთვლიდით რომ ეს თანხა წამოგვიღო და ეს გამოიწვია იმან რომ ფაქტურად ის 15 წლიანი განცხადებების დასტა რაც ამოვიღეთ მერიაში და დაახლოებით შეიძლება თქვა თამამად რომ ორი სამ ბაინდერს გაავსებს ამან შედეგი გამოიღო და რეალურად მიუხედავად იმისა რომ ხოლმე 9.5 მილიონი დაჭდა ამ ხალხს საცხოვრის შეუნარჩუნდათ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის მაყურებელს შევახსენებ რომ ქრონიკის შეკითხვებს ქალაქ რუსთავის მერი დავით ჯიგია პასუხობდა ქრონიკა კი ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ქუთაისის ახალშემოვლით გზაზე საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების დამატებითი ღონისძიებების განსახორციელებლად მიმდინარე წლის 23 იანვრიდან 31 იანვრამდე ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება აღნიშნულიდან გამომდინარე სატრანსპორტო ნაკადი თბილისის ენაკილესელიძის საავტომობილო გზაზე ქალაქ ქუთაისის გავლით გადაერთვება. 23 იანვრიდან 30 იანვრის ჩათვლით ქუთაისის შემოვლით გზაზე ცალკეული დამატებითი ღონისძიების გატარების მიზნით იქნება ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეზღუდული. ავტოტრანსპორტის მოძრაობა იქნება გადართული ქალაქ ქუთაისის გავლით. მოძრაობის რეგულირება, მონიტორინგი მოხდება საპატრულო პოლიციის უშუალო ზედამხედველობით და კოორდინაციით. რუსთავის გიგალორკი ფაინძის სახელობის თეატრში პატარებისთვის სპექტაკლის პრემიერა გამართა. რუსთავის თეატრალური დასის მსახიობებმა პატარებისთვის სპექტაკლი კონკია და უფლისწული ითამაშეს. მუსიკალური ნომრებით დატვირთულ სპექტაკლზე რეჟისორმა გურამ ბრეგაძემ იმუშავა. შედგა ჩვენი სპექტაკლის პრემიერა კონკია და უფლისწული რეჟისორი ბატონი გურამ ბრეგაძე და რა ვიცი ბავშვების ემოციებით თუ იმშელებთ ძალიან კარგად ჩაიარა, იმიტომ რომ ჟრიამული არ წყდებოდა არც პაკლონზე და ოთახშიც რავი, გვივარდებოდნენ ბავშვები და მე მგონი ძალიან მოეწონათ. მე ვთამაშობდი დედოფალს. მე ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად მოსული აქ და ძალიან მომეწონა მსახიობები, ყველა ლამაზათაცია. რუსთავის მეტალურგი საქართველოს ჩემპიონატის მეორე წრისთვის მზადებას აგრძელებს. გუნდი მორიგამ ხანაგურ შეხვედრას გორის დილას წინააღმდეგ ჩაატარებს. თამაში ხოლ გორში თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე 14 საათზე გაიმართება. ფეხბურთელები წინა მოსამზადებელ პერიოდს საკუთარ ბაზაზე გადიან, გუნდში კვლავ ფინანსური პრობლემები არის გამოც. კლუბს ძირითადი შემადგენლობის ფეხბურთელები ტოვებენ. თამაში გვაქვს გორის დილასთან. ძალიან კარგი გუნდია, ძალიან კარგი სპარინგ პარტნიორი იქნება ამ ეტაპისთვის. მომზადებით ჩაულებრივად მოსამზადებელი პერიოდია და ცოტა ბიჭები დიდატურთასაბულობენ, მაგრამ ვეცდებით რომ კარგი თამაში ვაჩვენოთ და კარგი მოსამზადებელი პერიოდი გავიაროთ. გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ.
Eurozonis ekonomikis gasamqareblad Evropis Tsentraluri Banki 60 miliard euros gamoqobs. Evropis Tsentraluri Bankis prezidentis ganxadebit akhali programa 2015 tslis martidan daiqeba da 2016 tslis septembramde gagrzeldeba. Amjamad Eurozonis kveqnebi inflatsias ganitsdian da ekonomika sustdeba. Misi machvenebeli am etapze 0.2% ia rats Evropis Tsentraluri Bankis 2% ian machvenebelze mnishvnelovna dabalia. Საბერძნეთში არჩევნებისთვის ემზადებიან საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში კვირაში ჩატარდება. საარჩევნო მარათონში ერთმანეთს პრემიერ-მინისტრის პარტია ახალი დემოკრატია, მემარცხენე ცენტრისტები და მოძრაობა სირიზა არიან ჩართულები. მოსახლეობა მძიმე კრიზისის ფონზე საკუთარი არჩევანი უნდა დააფიქსიროს. პრემიერი იმედოვნებს, რომ საბერძნეთის მოქალაქეები არჩევანს მისი პარტიის სასარგებლოდ გააკეთებენ, თუმცა წინასწარი გამოკითხვის შედეგით ლიდერობს მემარცხენე ცენტრისტული მოძრაობა. Yemenis prezidentis motkhovna gadadgomis taobaze kveqnis sakanomdeblo organom ar daakmaqopila. Prezidentma aghnishuli gadatsqoteleba mas shemdeg miigo rats opozitsiis mkhardamjerebma. Misi sasakhlis mimdebare territoria daigaves. Prezidenttan ertad tanamdeboba datoves sva sakhamtsipo mokheleebmats, mat choris kveqnis premier-ministrma. Საუდის არაბეთის მეფე გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციით, ბოლო პერიოდში მეფე ფილტვების ანთების გამო კლინიკაში რამდენჯერმე მოხვდა. ის სამეფო ტახტზე 2005 წელს ავიდა. მედიის ინფორმაციით, ქვეყნის ახალი მმართველი დაღუპულის ძმა 79 წლის სალმანი გახდება. დაკლავს საქართველოს და ჩვენს რეგიონში მოსალოდნელი ამინდის პროგნოზი. Salkashi navaraudebia dgisit plus 4 ghamit minus 5 gradusi qinva. Tatrzqarshi dgisit 6 gradusamde gatveba hari ghamit minus 3-amde daetsema temperatura. Tmanshi dgisit 2 ghamit minus 10 amosaudneli bolishi navaraudebia dgisit 9 gradusi sitpo ghamit 2 gradusi qinva. Varnelshi dgisit 9 ghamit minus 2 gradusi ikneba, rats shekheba tbilis ak dgisit 10 gradusamde gatveba hari ghamit minus 2-amde daetsema temperatura. Gardabashi dgisit 9 ghamit 0 gradusi amosaudneli, khol chvens kalakshi dgisit plus 10 gradusi sitpo ghamit 2 gradusi qinva ikneba. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია ქრონიკა დასრულებულია. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემჩნდება.